როდესაც თავიდან დავფიქრდი მადლიერებას და მადლიერ ადამიანებზე და ბედნიერ ადამიანებზე, პირველი გამახსენდა ჩვენი უსაყვარლესი გიგი გეგელაშვილი, რომელიც სულ ბედნიერია, სულ გაგიმებულია, საოცარ პოზიტივს ასხივებს და ჩვენს მაყურებელს ძალიან კარგად ახსოვს. გიგი დედასთან ერთად მღეროდა ჯერ კიდევ მაშინ, იღებდა კლიპებს ჯერ კიდევ მაშინ, როცა თითქმის არავინ არ იღებდა ამ კლიპებს და ეს გაუცემთ წლები იყო რთული 90-იანი და ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ბავშვი იყავი, მინდა გითხრა და ძალიან დიდი გულშემატკივარი ვიყავი შენი. გოგოებიც ჩვენთან არიან უკვე და გიგი და ქალბატონო ინგა, არ შემიძლია არ გკითხოთ. დედის ერთაა გიგი და საერთოდ დედის ერთა ადამიანებს უფრო აქვთ ის განცდა, რომ რაც არის, ყველაფერი არის ესე, უნდა იყოს თითქოს მათთვის. და ეს ჩვეულებრივი ამბავი გიგის შემთხვევაში თუ იყო ეს, იყო მადლიერი ბავშვი თუ ჩვეულებრივად იღებდა იმ ყველაფერს, რაც ჰქონდა? როგორი თვალები შემოქმედი? ყველაფერი არ მოყვაო. პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, საინტერესო თემა არის, რა თქმა უნდა, აი უკვე ჩაერთო მადლიერების გზობა, მადლობა მოგახსენეთ. და აი გიგის შემთხვევაში მე მადლობელი ვარ, მართლა მე პირადად ვარ მადლობელი უფლის, რომ მე მყავს ასეთი არაჩვეულებრივი შვილი. არ უნდა ვაფიქრდე ნამდვილად, მაგრამ აი ძალიან ძალიან კარგი შვილი მყავს და გეთანხმებით აბსოლუტურად. და მადლიერების გზნობა ყოველთვის ჰქონდა გიგის და ჩვენც მის მშობლებს მის მიმართ, რა თქმა უნდა, მადლიერები ვიყავით ყოველთვის. შენ რა სიტყვი შენი მადლიერების შესახებ? როგორ ახერხებ რომ იყოს სულ ასეთი ბედნიერი? მადლიერების საფუძველზე დავიბადე ჯერ ერთი სასწავლო ოჯახში. აი აქედან დავიწყებ და ვიწყეთ ერთმანეთის ქებ. არა, უბრალოდ მინდა ვთქვა ის, იმიტომ რომ მაგას რაჯობია. ხო, რაჯობია, იმიტომ რომ მართლა ესეა, უბედნიერეს ოჯახში მივხვდით იმისა, რომ ჩვენმა ქვეყანამ ძალიან რთული გზები გაიარა რაღაცა, მაგრამ არასოდეს არ დამოვიწყდება ის ფაქტორი, რომ როგორ იწერებოდა ჩვენ ოჯახში სიმღერები, აი ეს ლამფის შუქზე, ხომ? რაღაცა, ანუ ყველაფერზე, აი ჩვენ ოჯახში რაც ხდებოდა, ხო, ყველაფრიდან მახსოვს მხოლოდ და მხოლოდ კარგი, მხოლოდ და მხოლოდ დადებითი და ავტომატურად ჩვენთან ესეთი რო იყო, ქუჩაშიც ესეთი გავდიოდი, სულ რაღაც ესეთი მომღიბარი, მხიარული, იმიტომ რომ რაღაც, ანუ სულ რაღაც კონცერტებზე ვფიქრობდი, სულ რაღაც ახალ სიმღერებზე ვფიქრობდი, ტექსტები ტრიალებდა თავში, რაღაც ეს ყველაფერი და უცებ ხანდახან როცა დავინახავდი, ესე ვთქვათ, ისა დაღურებულ სახეებს, ხო, დავინახავდი მოწყენილ სახეებს, ხო, რაღაცა სულ მინდოდა რომ რაღაცა აუ გაიღიმეთ რა რაღაც, აი ესეთი მომენტი, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა. კარგი, თქვა პატარა ვიყავი, როცა გავიზარდე, ხო? ბევრი ხა ვერ ვიტყვით იმას, რომ სულ ესეთი მხიარულები ვართ რაღაცა, ხო? შეიძლება რაღაც მომენტები იყოს კონკრეტულად, როცა არ ხარ მხიარული. უბრალოდ სარკეში რომ ჩავიხედო ჩვენთავს, გაუღიმოთ, ხო? ძალიან მარტივია ყველაფერი რა. აუ ძალიან მაგრა. თიკა ძალიან მაგრა. ბატონიკა, თქვენ იმიტომ ვინი ასე სულში? იმაგრამ აი გიგი, ფანტეხის ასაკში, თინეიჯერობის ასაკში ბიჭებს განსაკუთრებით აქვთ ესეთი რაღაცა პროტესტანტული განცდები, ხო? ჰქონდა, ჰქონდა რაღაც მომენტი, კი, იყო. კი, როგორ დავიჯერე რომ ისე გაიარა ამ წელს? არა, არა, ჰქონდა ეს პერიოდი, რა თქმა უნდა, მაგრამ ორი პერიოდებიც ჰქონდა კი ამ ხელს. ხო, ძალიან მალე მოეგოგო ეს მე როგორც ვიცი და შენ შემთხვევაში როგორ იყო? არის სენსიტიური ქაბოტანენკა? ძალიან ძალიან სენსიტიურია, ძალიან გრძნობიარია, ყველაფერი გულთან მიაქვს. ვიცი ერთები არაბად და სენსიტიური ვარ. ეგეც შეიძლება იყოს, რა თქმა უნდა, პროფთან შემთხვევაში აქცენტი ამაზე მაქვს. შენ რა სიტყვი შენს გრძნობიარეობაზე, გიგი? აი როგორც შეიძლება ისე აფეთქდე და ბედნიერი იყო, ასევე შეიძლება რაღაც გეცდეს და აფეთქებაც იცის, რა თქმა უნდა. ხო, ანუ იცი როგორ არის ეს, იშვიათად, ძალიან ძალიან იშვიათად და ამ დროს ერთი რაღაცა მაქვს ძალიან ის. ხუნდა დავდგე მე მაინც კარგ ხასიათზე, ხო? ანუ ადამიანი ესე იცulis, ხო? მოდი, ცუდი ხასიათზე ვიქნები, მხოლოდ მხოლოდ 5 წუთი რაღაც. აი ესე, ანუ აღარ გადავაჭარბო ამაზე, დანარჩენი დრო გავატარო, იმიტომ რომ ძალიან მეგობრებო, ძალიან ცოტა ხანს ვცოცხლობთ, ხომ ესე არის, ხო? სამწუხაროდ. სამწუხაროდ ესე არის. თუ კი აი ეს დღევანდელი მშვენიერი დღე ეხლა, ხო? დღევანდელი დღე, ხვალ ეს დღე ხო აღარ გამეორდება, ხო? ამიტომ შევეცადოთ მაქსიმალურად, უნდა შევეცადოთ ყველამ, რომ ყოველი დღე გავატაროთ ესე მხიარულად, ბედნიერად და ყველაფერი იქნება ძალიან კარგად. ჩვენ თუ დავაჯერებთ ჩვენ თავს, რომ დავაჯერებთ რა, მართლა ვართ ბედნიერები. ნახეთ, შეხედეთ, ორი ხელი გვაქვს, ორი ფეხი გვაქვს, ხომ? დავდივართ, ცოცხლები ვართ, ხომ? ვიყოთ ბედნიერები. და ამისთვის ზუსტად არის ეს, რომ მადლიერები უნდა ვიყოთ ყოველდღიურად, ყოველ წუთს, ყოველ წამს.
Da. Zusta ce gicevi? Zusta. Gigi are zucă, orgzis mama, orișuili. Bavșeps rogor, rogor asta, ulei, am adilele. Bă, tu și anima galiti sa cum ar fi eu, cum ar fi. Ar mi coars, am teme vse sau bare. Mec oltis, mi coars, i ca ui bune brui, rogorit ska. Dar uite, sa și rasa scheda, în ce un gan, cum? Albat ima si igeven, da, țalien, ișuiat, atroța var, sunt hasiatze, ce mi-u prosibici. Ai, i se dica cu rebuli, ama sa ghi coars, cu elazem zimet, cum? Imi tom rom, ძალიან იუცხოება რომ რაჭის მამიკოს რა რატო არის ესე დღეს რა მაგრამ ეს დღეს არის ძალიან ძალიან ცოტახანი მართლა იმიტომ რომ უცებ იმავშებ მაგრამ ის მხარდაჭერაც ალბათ პირიქით გაძლიერებს და გამოყავხარ მდგომარეობას თან კიდა ყავს ძალიან მხიარული შვილი თან ძალიან ძალიან მხიარული ძალიან ისეთი აი არ ვიცი ახლა არ არის თბილისში და ისე ველოდებით ისე გვენატრება მე დედამის იმიტომ რომ რო ჩამოა ეს კარს შემოაგებს და შემოანათებს რასაც ქვია არა შემოანათებს და მხიარული სულ ბედნიერი Ai ყოველ დილით გიგი მიგზავნის მე გულებს ყოველ დილით და ამით მე ვწყნარდები ვიცი უკვე ვიგებ რომ ესენი კარგად არიან კარგი ღამე ქონდათ მშვიდობიანი ღამე ქონდათ და მადლიერი ვარ რა თქმა უნდა ჩემი შვილის ამიტომ დედას აბედნიერებს დედას ამის შემდეგ მადლიერია ამ იმით რომ დედას აბედნიერებს მე შენც მადლიერებს სამყაროს აბედნიერებს ჩვენ ქვეყანას აბედნიერებს ეს ენერგეტიკა ხო საერთოდ ზოგადად მე რაუდებ როგორც ცუდი ენერგეტიკაც ხო ასევე კარგი ენერგეტიკაც სამწუხაროდ ზოგადად ცუდი ყოველთვის უფრო ძლიერი და მძლავრია ხოლმე და ამიტომ უნდა ყოველთვის ესე კარგი ენერგეტიკა ალბათ კარგი ენერგეტიკა შენგან წამოსული კარგი ენერგეტიკა და ველოდებით კიდე დიდი გრანდიოზული პროექტისთვის ემზადება დეტალებს აღარ მოუყვებით მაგრამ მაგრამ ხარ კარგი ველოდებით და ახლა ვიდრე გრანდიოზული პროექტი იქნება მანამდე გთხოვთ სცენაზე თუ შეიძლება რომელიც არანაკლებ გრანდიოზული ჩემი ბავშვობის დროინდელი სიმღერა სპარტაშოვის სიმღერა ძალიან როცა გაუტოლდით სიმაღლეში ერთმანეთს მე და ინგა კი 96 წელს დაწერილი ძველი ტანგო ქვია ხა შეიძლება შევეცდებით ცოტა წავიცე კოტკი მიბზანდით გისმენთ ამოგელოდებით ცეკვა და კი მიბზანდით ჩვენი სცენისკენ და დიდი სიამოვნებით პირდაპირ სცენისკენ და დიდი სიამოვნებით მოგუსმენთ ამ სიმღერას და გავიხსენებთ ჩვენს ბავშვობასაც და ჩვენ შვილებს ვაჩვენებთ თუ როგორი სიმღერები იწერებოდა ნოსტალგიას მოგონებებს. კი, ასე. გავიხსენებთ ამ ზამთრის თეთრისი ზმარი მოგონებებს მიაქვს. ის რაც იყო მითხარ ხვა იქნება ქვია. მოფა ფადე ფანადელეს ქარი თოლში მართლოს ამ ღამეს გავათენებთ არ იქნებით მარტო. გახსოვთ პატარა ქალაქის ლურჯი სხვა და თოლიები მიახლაც მისი ზმრებია ის თეთრი მაგნოლიები და პაემანზე პირველად სტოენ და ბულბულთა ქორო ვიღაც ბარათებს გწერდათ ხომ გახსოვთ ქალბატონო და პაემანზე პირველად სტოენ და ბულბულთა ქორო ბარათებს გწერდათ თქვენ გახსოვთ ქალბატონო სადღაც უკრავდნენ ბაღში წასეცვლებოდა ფერი თქვენ დაივიწყეთ ტანგო თუ გახსოვთ ყველაფერი ახლაც უკრავენ ბაღში დაცასეცულება ფერი მე მაგონდება ტანგო და მასთან ყველაფერი
სადღაც უკრავდნენ ბაღში სასეცვლებოდა ფერი თქვენ დაივიწყეთ ტანგო თუ გახსოვთ ყველაფერი ახლაც უკრავენ ბაღში და სასეცვლება ფერი მე მაგონდება ტანგო და მასთან ყველაფერი თქვენ გაგონდებათ ტანგო და მასთან ყველაფერი